კარგად მოგეხსენებათ ამ ორშაბათს და სამშაბათს ჩვენი გადაცემა არ გასულა ეთერში რამაც გარკვეული უნებათაღელვა გამოიწვია საზოგადოებაში არაერთის არიმივიغه პირადად და დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა ჩემს ჩვენი ტელეკომპანიის და ჩვენი გადაცემის გუნხურვალე მხარდამჭერებს რომლებიც შეშფოთებულები იყვნენ იმით რომ ჩვენ ვერ გავედით ეთერში და უნდა გითხრათ ერთი რამ. მე თამამად შემიძლია თქ마რომ ჯერჯერობით ამ ეტაპზე გამორიცხულია რაღაც გარკვეული ინსინუაციები მასთან დაკავშირებით, რომ ამ გადაცემას რაიმე საფრთхе ემუქრება და ხურვის, მაგრამ ამ გადაცემების არ გასვლის მიზეზები არის გარკვეულ პრობლემებთანავშირში რომელიც არ შებობს და უნდა გითხრათ ეს რაზეცアドレス ვისაუბრე მე რომ გარკვეული პრობლემები გვექნება ჩვენ სხვადასხვა გოლებიდან მე არაერთხელ მithქია თქვენთვის რომ პრობლემები შეიქმნა პირადი უსაფრთხოების ეხლა გადაცემის გაშვება მარტო ის არ არის რომ დაjde აქ სტუდიაში და ილაპარაკო gadasema es arari marto ro ak ak ro akidan tsaiqvan gadatsemas gadatsemamde unda mokhvide gadatsema unda moamzado da, un da, da rodesats chven khedavt rom tavs gueskhmian piradat me chemi gargveuli zhurnalisturis sakmeabi da gamovdena imito ro chven gvak chot'a sqva gvari spetsifiuri sadedaktsiro politika chven argvart im natsebis da kotsebis arkhabs romlebit laparakoben ro chveni gza evropashia ჩვენ დასავლეთისკენ დაწავიდეთ და 3000 ლოვანი ჩვენი ისტორია უნდა შეიცვალოს ევროკავშირის დირექტივებს. ჩვენ არ წაუბროთ ამას. ჩვენ არც ხელისუფლების მტრები ვართ. ზოგი ერთს რო გონია რომ რაღაცა ვაკრიტიკებთ ხელისუფებას, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვართ ხელისუფლების ტრები. 10 დაცებისთვის გზევას ხამწყას, მაგრამ, ნუ ვიღაცას არ მოსწონს ის თემები რუსულ კარტულ უციერთობებთან დაკავშირებით, гараჟთან დაკავშირებით, ასევე სხვა საკითხებთან დაკავშირებით, ამიტომ რა კოვლი პროვოკაციები მოეწყო ჩვენს პირადა ჩემს მმართ. იყო მუქარები, შევიტანე განცხადებები, ამას არ მოყვა რეაგირება. სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა ჩვენი ჩემი შეტანილი წერილი უკან გადმოაგდო ისე რომ არც გამოიძია. არც გამოიძია საქმე მატקיცებულებები, რომელიც ინახება სოციალურ ქსელებში არც არავინ დაინტერესებულა, რომ აი ეს, რომ ამბობთ, რომ არ შეიცავს დანაშაულს, თუ არ ნახე. რადერაც ასკვნი, რომ დანაშაულის ნიშნებს არ შეიცავს. აი აქ, როდესაც სოციალურ ქსელებში არის მუქარები, რომლებიც დაკავშირებულია ჩემს ჟურნალისტურ საქმიანობასთან, რომ რასაც მე ვლაპარაკობ, აკ. მე პირადიმ წერი არ ამყავს არავის და შენ ამაზე არ რეაგირებ. როდესაც მე მოვდივარ ტელევიზიაში გადაცემამდე 1 საათით ადრე აკეთებ პროვოკაციას, შუა, ქუჩაში შუა დადიანის გამზირზე, როდესაც მივყევი პროვოკაციას, რომ გინდა რომ ფიზიკური დაპირისპირება მოხდეს და ამის მერე შემძნობ მე ჩემს მიმართ რაღაცა გარკვეული დაიწყოს გამოძიება და აგერ ბატონი ეხა ჩვენ სტუბრატაყოს ბატონი დიტო ჩუბინიძე არის და ბატონი ტრიស្ტან ტიტელაშვილი და ბატონი ტრიស្ტანი იყო შემწრე ამ ყველაფრის და რომა რა ბატონი ტრიស្តანის იარაღი, რომელსაც მას აქვს კანონით ატაროს გენერალმაიორია, მე კიდევ ერთხევი მეორებ, იქნებოდა რაღაცა, დღეს ამ სტუდიაში ვერ ვიშდებოდი. იმითორო მე ყველანაირად, ესე იგი, მე არც კიდევ ერთხევი მეორებ იარაღი გამაჩნია, არც დააცვა გამაჩნია და მე არც ბოდიში და რაღაცის ვიღაცის მეშინია, მაგრამ, რომელსაც თავდასხმა ხორციელდება, შუა კუჩაში შუა გამზირზე და ამას აკეთებს ან ადამიანი რომელიც იდენტიფიცირებולה, ვიდრე კამერებმა დააფიქსირეს. და არავინ არც რეაგირება არ არის ამაზე. რო არ ხდება, მე ეს თავდას ხმები ხორციალდება ყოველ დღე იმას 5 ერთ უკვე ხო? და ეს ყველაფერი კამერში იყო იმასთან რომ ჩვენ გადაცემა ვერ გაოუშვით, იმიტომ რომ მე გარკვეულწილად აი ამასთან დაკავშირებით ქონდა გარკვეული საუბრები, ღირს თუ არა საერთოდ მე მივიღო ამ გადაწყვემაში მონაწილეობა. ეხლა მე ბოდიში და თავს ვე რაღაცნაირად უკვე, ოდესალს სახელმწიფო ფეხებზე კიდია შენ. ოდესალს ფეხი გადაუტრიალდება ლამის ბაიაパტარაიას და ფეხი გადაუტრიალდება ნაციონალებს და ყველა პასუხისგებაში მე. ჩვენ რატომღაც არ ვითლებთ ადამიანებად? ჩვენს მიმართ არის განცხოვებული რაცა მიდგომები. აი ხა ვიღაცემმა მითხ्रेस რომ არაიიცით რა არის, ეს არყოფილან, აქ სახელმწიფო არაფერ შუაშია, ეს არყოფილა ვიღაცის აგენტورا. თუ არყოფილა კარგი, მაგრამ რატო მაშინ როგორ დავიჯერო? ის თუ არავინ არყოფილა gareuli, რატო არიძიებენ ამ საქმებს? მანდ მომეცხა ხა ვერ გავიგე, მოვიდე და ჩემი ხალხით ესე დავადე, მოვიტანო ხალხები და დამადეთ ბორკილები მეთქი გითხрат კაცო? აი რა გავაკეთო მითხარით მე? ადამიანი შუა გზაში რომ გადმოგიხდება მანქანიდან სავარიო სიტუაციებს როშექთი. კამერები იყურება და პირდაპირ გადმოვა და თან ორი ადამიანი თან ისეთი რაღაცა კუთ მაგარები და მე ამაზე არ ხდება იმ ადამიანის დაპატიმრება. აი რა ვიფიქრო მე მართლა ამაზე. როდესაც არაერთი მუქარები არის, ამაზე რეაგირება არ ხდება. ეხლა რა გავაკეთო მართლა გითხარით ეხლა? და ეს ხდება თითქმის ყოველ დღეურ თურა ძალიან ხშირად. მე ჟურნალისტურისა სანაიას დაცვა მიუჩინეს აი ეს ჩუკენას ანაია და ძალიან ისეთ პატრიოტი ბიჭები დაიჭირეს რაღაცა ყოფითნიადაგზე შეკამათება მოხდა არავითარი ჟურნალისტური საქმიანობა იქ არ ყოფილი ერთმანე წაიკა ბიჭები სისimageBase ციხეში გაуშეს და თუ არ ახარ თქვენ არაფერ შუაში რატო არიჭერთ ამ ადამიანს რატო არ დაინტერესდებით მოვიტანე განცხადება მე ადვოკატი ვარ მე ჩემზე უკეთესს ვიცად ვინ იცის. კარო, მოგიტანეთ განცხადება და გეਉਣებით აგერ არის მწკიცებულებები, სადაც. ესე იგი, არის დანაშაული კონკრეტული მწკიცებულებები და არც ინტერესებია ფეხებზე კიდيات. მიივიდა პოლიციაში და პოლიციის ხელმძღვანელი იმის მაგვრად დაინტერესდეს აკოტეს მიტარებს რომ კიდე იქით გამომიყანოს მოთმინები და ესე იგი მიივიდიარ იქ რო ჩვენება მიწე და ისე გამომწევათ იქცევა რო უნდა რო კიდე რაღაცა იქ იმას ქნა მე კიდე ერთხელ გეუბნებით მე ჩემს მიმართ რაც განხორციელდა დიდი ალბათობით მაქვს ეჭვი რომ ეს არის გარკვეული სამსახურების დაловანის უწყების აგენტურის დაგეგმილი პროვოკაცია მაგრამ არ ხდება შესაბამისად იმიტო ამ ადამიანებს დაパティმრება რო ესე იგი ერთი აგენტიც რო დაパティმრებულ იქნას მერე მთელი აგენტურული სისტემა ჩამოიშლება. იმიტომ რომ თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა ერთი აგენტი რო დაიჭიროს, რომელიღაცამ უწება. მერე ის სხვა აგენტები წავલે სხვა დროს დავალებაზე. ხო იტყვიან? აგერ ჩვენი ერთ-ერთი კოლეგა დაიჭირეთ და ეხლა ჩვენ გავალთ კიდეს დავალებაზე. ხვალ რო ჩვენ დაგვიჭიროთ. ასევეა იმ მაგალითად ასეთკების ინსტიტუტი ციხეში. იქ რო ვიღაცა პასუხი მოსთხოვოს, რომელიღაცას ასეთკას ის სისტემა ჩამოიშლება ციხეში რაც აწყობილ. ისი არის ეხლა ეს აგენტური. ამიტომ აგენტებს არავინ არ წირავს. და ალბათ ესი არის, იმიტომ რომ აბა ეხლა ვიღაცა ნაცი რო იყოს იქა, Gareuli, რომელიც ჩემზე მუხარებს ახორციერებს, ერთი კაცი ხომ არ დაეჭירათ. მან და მას ეხლა მე უნდა იყოს ნაცმოძროობის რუპორი, რომ აქ ვიღაცა მოგ მოგთხოვოს პასუხი, მოგ მოკითხოს? აბიტომ მე ფიქრობ, რომ მე არ ვარ ვობ, რომ ეს ყველაფერი მოდის პირველი პირიდან ირაკლი ღარიბაშვილიდან, მოდის მაგალითად პირველი პირიდან ეს სხვა უცხებებ მაგრამ ეს ფაქტია რომ რაღაცა ბოდის უცხებებიდან იმიტომ რომ მაშინ რატო არ ხდება ძიება ალბათ იმიტომ რომ მე მე გამოვიდე და ვაგინო თავობა ვაგინო ყარიბაშვილი ვაგინო უშიშროების მინისტრი ძალოვანი სხვა უცხებების მაგრამ მე ამას არ ვაკეთებ სპეციალურად იმიტომ რომ ხა ჩემი სტილი არ არის გინება ხა ერთხელ შეიძლება რაღაცა მოთმინებიდან გამოგიყვანონ მაგრამ ეს მე ჩემი სტილი არ არის საერთოდ და მე კიდე ა მე ერთი რამე არის რომ უბრალოდ ე თქო შესაძლებას გამოიძიონ ეს საქმე. გამოიძიონ ეს საქმები, განცხადებები შეტანილი მაქვს. გარეჯის თემაზე, ჩერს მცირე წროვა შურთან ერთად მომიწქეს პროვოკაცია და ჩემი შვილების წრემლებს ეხლაც არავარ ვაპატიე ფარავის რა. და მე არ კი არა ვარ კიდე ადამიანი ვარ და მეც მაგ ჩემი გარყული ემოციები და თუ არ გინდათ რომ მე არ ეხა გავიდე ეთერში და ვილაპარაკო აქ ეხლა იცით რა მე მე არ მინდა ეხა ტრაბახად უჩამვარცხეს მაგრამ ჩემ გადაცემას ყავს ძალიან ბევრი მაყურებელი ძალიან ბევრი გულშემატკივარი და მე დიდი მადლობა მითხოთ და ეხა მაგრამ მე თუ რაღაცა ეხლა ყოველდღიურად ეხა საფთხე ვიგზენი იმისი რომ აბსტუდიანდე სანამოვალ რაღაცას არ მოაწყობე რა რანაირად ვიმუშაო მე რანაირად ვაკეთო ჩემი საქმე მე მიყვარს ის საქმე, რასაც ვაკეთებ. 20 წელია ვემსხურები ამ საქმეს. და სიმართლე რომ გითხრა, მე ჟურნალისტი არავარ, უბრალოდ მე მინდა რომ თქვენ სიმართლე გითხრათ. საქართველოს რო იყოს დამოუკიდებელი მედია, მე ერთი წუთი არ გავჩერდებოდი აქ. მაგრამ მე აქ იმიტო ვარ, რომ ჩემი გარკვეული ის სიმართლე გითხრათ, რომელსაც გიმალავენ თქვენ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის პირველი გში რაც ხდება ჩემს ვირტ, ეს არის პირა პირადად ირაკლი ღარიბაშვილის ძინაამდე შეტკმულება. იმიტომ რომ ვიღაცას სურს, რომ მე დაუპირისპირდე პრემიერს, დაუპირისპირდე ამ ხელისუფლებას და აი აქ ჩანერგილი ადამიანები არიან. რა გიквиრთ ეხლა არ გამოვიდა سوشითა კრებსიტი ნაწილები და არ არ გამოვიდა, არ გამოჟონა და არ იყო დაპირისპირება. ხალხი იყო ამ უსაკთხების სამსხურში დასაქმებული მეორე მესამე პირებად და გამოვიდნენ და მთელი გამოიტანეს მასალები და კიდევაც ჩამოახეს მთელი ქვეყანა. და rato აი გამოურიცხავთ რომ კიდე ვიღაცა იყოს ნაძირალა ჩანერგილი. ხო აღმოჩნდა რომ سوشი იყო ნაძირლები ჩანერგილი. არა ხო დაფიქსირდა და რა თქო შეიძლება რომ კიდე ვიღაცა იყოს ჩანერგილი თუ ერთ ხელიყო და ორ ჯელიყო არ შეიძლება რომ კიდე იყოს ვიღაცა რომელიც აწყობს პროვოკაციებს, ჩემს მიმართ იგივე სხვა ადამიანი. ამიტომ მე გთხოვ თუ ესე არ არის, მაშინ დაიჭიროთ ის ადამიანი, ვინც ჩემს წინამდებე განახორცiela. მე ძალიან კარგად ვიცი კანონები, ძალიან კარგად ვიცი სისხლის სამართლის კოდექსი. ის, რაც განახორცელდა ჩემს მიმართ, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. კონკრეტული მტკიცებულებით ვიდეოზე გადაღებულია აი რა არის პკიცებულებები კიდე მუხარა ერი მთელი ბუკეტია დანაშაულებების მუხარა ზალადობა ადევნება და კაცი შვილი არ ინტერესდება ამით და ამაზე როდემდე შეიძლება მე იმისი გარკვეულწილად ვერ გავიგე ორიენტირებული რაზე ვიყო მე ამაზე რომ ჩემს საქმეზე რო აი თქვენამდე სიმართლე მოვიტანო თუ ამაზე ვიყო ორიენტირებული რა სხვა რამეზეც ვიფიქრო და ეს ორი დღეც მაგიტო ვერ გავედი ჩვენ ეთერში ჩვენ მე აქ ყველანაირი პირობა გვაქვს შექმნილი. ახლა ჩვენი ტელევიზიის ხელმძღვანელი არის ბატონი გიორგი კანდელაკი, რომელსაც მე დიდი მადლობა მინდა უთხრა და მე ერთხელ არ ჩਾਰੇულა ეგ კაცი ჩემს არედაქციო პოლიტიკაში და არასდროს არ უთქვია ის თქვი, ეს თქვი ან ესე გააკეთე. იდეალური პირობები არის შექმნილი ამ იმართულებით. მაგრამ ახლა აი ეს კაცი ის არ არის რა ქვია პოლიციის გამომძიებელი და რაღაცა რო პილადად უსაფრთხოებათ გარანტირებული კონდეს ჩემი. მაგრამ ვისაც ევალება, იმა ხო უნდა გააკეთოს ეს, მე კიდევ ერთხე ვიმეორე, მე ხო აქედან ვიღაცას არ ვლანძღავ, ჩვენ არავარ ამ მტრები ხელისუფლების თუ რაღაცა ვაკრიტიკებთ ხო? მაგრამ შედალოცილო, აგერ მომაკვდიცებულები და ეს კაც კავშირშია ამ ტელევიზიასთან, იმიტომ რომ მე პირადი მტერი არა და მოუდიوار აგერ მომაკვდ შემო მომაკვდ პოლიციაში განცხადება და ფეხებზე მიკიდე. მე ვერ გავიგე, მე თუ მიკიდე ფეხებზე იმ უბრალო მოქალაქეओं საერთოდ ხო დაკიდებულია? და მე თქვენ თუ გونيათ აქ ამ საუბას იმის შესახებ, ბრაზებს მე საუბრობ, ძალიან ადვილია, ძალიან ადვილია. ძალიან ბევრი ადამიანი, ვის რა თემებზე ჩვენ საუბრობთ, ეხლა აქ, ვერ გამოდის იმისშიშით, რომ ვაიმე, კრემლის აგენტობა, არ დამაბრალო, ვაიმე, ის არ დამაბრალო პუტინისტობა, ვაიმე, არავის არ უნდა ეხლა. ჩვენ გვაქვს ძალიან წირი რესურსი იმის, რეспондენტების. მე თქვენ რა გونيათ, ეხლა აქ ვინც მყავს, მე სტუმრები ვინც გამომყავს, ნახევარი გამოსაყვალი არ არის. იმიტომ რომ არ აქვს კოტიგენტი ხალხის ეშინიათ, დაშინებულია ხალხი. იმიტომ რომ აი ვიღაცასო პროვოკაცია მოუწoes ეხლა ხო? ფიქრობს რომ ხვალ მეც მომიწQbენ პროვოკაციას. აბა ნაცებს ვინმე ბუზიაო ფრინონ თავზე. იმწუთასვე გაციბირებული იქნება. ფეხი რომ გადაუტრიალდეს ვიღაცა პიდარას, იმწუთასვე პასუხისგებაში მიეცება ეს ადამიანი. და ჩვენ ვირტუალები და აპარტეიდია, უმრავლესობა ვირტუალები მეორე ხარისხოვან ადამიანებად. და გამოიजिए თქვენი ხალხო ეს საქმები, რასაც შემოვიტანე მე განცხადება. აი რა გავაკეთო მითხარით მე, აი ზვილფასოტელემაყურებლებო. არც არავის არეშილია, მე ვაგძელებ მუშაობას, როოდ ეს 2 დღე იყო კავშირში იმასთან, რომ რაღაცა გარკვეულწილად ის რაც ხდება იმის ირგვლივ მე მქონდა კონსულტაციები ჩემს გარკვეულწილად იმ ადამიანებთან, რომლებიც ასევე აი ამ ბძოლაში არიან. შენ მე პირადად არ გავჩერდები. ნამდვილად ამ სტუდიას არ დავტოვებ ცარიელს. ეგ უნდა თამათაც ჩვენ ვწრებს რომ მე გავჩერდე და მე რე აი ჩაკრეს სინათლე. ჩვენ ჩვენც უნდა გავგვაჩერონ ალტინფოცუნა, მე რა დაარჩება წყვიადი. და გასხოება ეხლა აი ამ იმetsa და იმას შორის სამთავრობო არქებშური. ერთადერთი გასხოება რო სააკაშურს აგინებს იმედი და ისინი იცავენ, ერთადერთი გასხოება ეგ არის. მეტი არაფერი. იდეოლოგიურად ორივე ერთმანეთ ერთმანეთი ტელევიზიებია. ეს პირველი არხი არის ლესბოსელების ტელევიზია, ის, რა ქვია, რაღაც არხებია კიდე, რომლებიც ვერ გაიგებ, ეხა რაღაცა ცეკვავენ, ვარსკვლავები, რაღაცა შოუები, ვითომ ისეთი აწყობილი ქვეყანაა კონდო შე რომ სულ ყველა არხებზე შოუები გადის. და ყველა დიდი შოუ თიქცე ეს ქვეყანა. ამიტომ მეგობრებო, აი ესეთი სიტუაცია როარი მინდა ამ ხელისუფლებისას მიმართო. მე ვარ ადვოკატთა ასოციაციའི་ ადვოკატი ვარ. ჟურნალისტის ჟურნალისტურ საქმეანობასვე წევი. وار უფლება დამცველი მე რაღაცა გარკვეული ამ საზოგადოებაში ადგილი მაქვს და მე რო აი ესეთი თავდასხმები ხორციელდება ჩემზე რა არ ხართ ვალდებული რომ გამოიძიოთ ესა თუ თქვენ არა ანგელოზები ხართ არაფერ კავშირი არ ხართ ამასთან რატო არიძიებთ მაშინ ამ საქმებს მაინტერესებს ესე იგი არ ხართ კავშირი თქვენი აგენტuras ვერ დაიჭა აბა რა გავა რა ვთქვა მე და ვიღაცა განაწყენდა, რატო თქვი რაღაცაო. ესე იგი, აღარც უნდა თქვა. ხალხი ესე იგი თავდასხმებს ახორციელებენ და მე არც უნდა გამოვიდე და არც უნდა ვილაპარაკო იმაზე, რომ ეს ესე იგი, ჭუმა თუნდა ვიყო და მადლობა უნდა გადავიხადო. ესე იგი, ვიღაცა რომ რაღაცა პროვოკაციას მოიწყობს, უნდა გამოვიდე და თქვა, მადლობა პატრულს. და კი ვიღაცა რომ რაღაცას ბოდიში მოიქნებს და მადლობა პატრულს. და ეს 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 არის ნორმალური. მე გიჟი ხوارგონი ვარ თქვენ. ეს კი ვერ გავიგე, ვინც მიწფობს პროვოკაციას, მადლობები უხადო იმას. და ვიღაცა რომ თქოს, რომ კიდე რაღაცა ხელისუფლების მიმართ იყო ცოტათი სხვა, რანაირად თურა ვიყო ვერ გავიგე, ეს ხელისუფლება, როდესაც ჩემს საქმეებს არიძიებს. მე როგორ უნდა მომიტრიალდეს პირი იმაზე, რომ ვაქო მე ახლა ვიღაცა, უ რომელიღაცა უცხება, რომელ უცხებაშიც აი ეს გადაყარეს შევი გაცხადებები. ეს როგორ გავაკეთო მე? მაინტერესებს ერთი აი სააკაშვილის პერიოდში სააკაშვილის პერიოდში მე რო ჩემს მიმართ ესეთი რაღაცა განხორციელებული ყოფილიყო და იქ კავშირში არ ყოფილიყო უწება იმ საქმეს გამოიძიებდნენ მაგრამ თუ იქნებოდა კავშირში არ გამოიძიებდნენ და ეხა მე გეკითხები თქვენ თუ თქვენ არ ახართ კავშირში ამ ყოლაფერთან რაც ჩემს მიმართ განხორციელდა მაშინ გამოიძიეთ ეს საქმეები მე 20 მე საკმაოდ ესე იგი 2008 წლიდან ვარ ჩართული ბძოლაში. რომ მეგონა რომ 2012 წლის რამე დავის შევიცლებოდა ჩემს ხორებაში რაღაცა და უკვე 7 ცხოვრება მეკდებოდა, არა 7 კი არა უფრო უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდა კიდე. ხალხი რომლებიც ბოდიში და მიშასთან იყვნენ შეკრულები, დღეს უწებენშია დასაქმებული. მე არაფერს არ ვიტყვი. ეხლა ეკვილაშუს ერთხელ ეგონა რომიუვედი და კრიტიკული განცხადებები გავაკეთე, იმას ეგონა მე პროკურორობა მინდოდა. მე ვთქვი, არაფერი არ მინდა მე, არაფერი თანამდებობა მე არ მინდა. მე უბრალოდ მინდა ის რომ მომეცეს საშუალობა მუშაობის და ვიღაცას არ სიამოვნებს, რაღაცა მედიას რო კურირებს. მე კარგად ვიცი, ვინ ვინ არის ამ ყველაფრის უკან და ვთქვი ერთხელ ეს. და მიხედეთ იმას, ვინც კი ამას აკეთებს მე მაქვს ეჭვი, რომ აი სწორედ ეს ადამიანית და მისი უצება არის, რომელსაც ცოტა ისეთი სარკაზმული და ცოტა ისეთი სახელი მოუფიქრე, მე რომელსაც გავარდა ეს სახელი უკვე. ამიტომ ძალიანაც გთხოვთ, რა, შენ თუ რა ვიცი ახლა ერთი იმაში როარი მონანიებაში ნათქვამი, ძალიან კარგი თვისება გქონდაო იმ საцоდავსო რო მოყვारे ტრადექციაო და წერი მოყარეთ. მოყარების მტრადქცევის ისა გაგ თქვენ რაღაც ესთვისება რომ მე კიდერდ ხებივა არა ვარ თქვენი მწერი ნამდვილად. მაგრამ არც მე ხოტმე ვარ. და რატომ აიძულებთ რომ თქვენი მტრად მაგციოთ? ჩემი შვილის წრემლები დაივივიწყო? 9 წლის ბავშვის რომელიც აຕירეთ იმის გამო რომ garajis თემაზე ვიბზოდი. მე ჩემს ციხეოცხლეს უძღვი დავით აი იმ ყველა დაკარგულ ტერიტორიას. ჩემს ციხეოცხლეს უძღვი ჰერელებს. მე ამ ხალხისთვის ბრძოლობ. მე არაფერ, ჩემს გადაتصებებს უყურებ თქვენ. მე ეს თემები მაქვს აღებული. მე ჩემი აფხაზეთი სამაჭაბრო, ჩემი ჰერეთი და ჩემი გარეჯი მინდა დამიბრუნდეს. და ამისთვის ვაკეთებ ყველაფერს. მე აქ არც ამ სფეროში კარგად ვიცი თქვენ რომ აქ ეს არც ზოგიერთი ნაცარხებისგან გასხვევით მილიონებს არ ვიღებ. ასევე ქოცარხებისგან გასხვევით საკმაოდ ისეთი მოგძალებული პირობები გვაქვს, იმიტომ რომ სხვა საშუალება არ არსებობს აქა. ყოველდღიურად მიწევს 200 კილომეტრის გავლა რო სიმართლე გითხრათ. და მე ვერ გავიგე რა რატო ხდება ხელისუფლების გადატრიალება რო ხორციელდებოდა ჩვენ ვიყავით ამ სტუდიაში ვიჯექით 24 საათი და აი ამ გადატრიალების წინაანდელ ჩვენ გამოვდიოდით რომ იმ დროს იმედი და ეს პირველი არქი راسლაპარაკობდა ნაცები იყვნენ თუ ხოცები იყვნენ ვერ გაიგებდით ისე ისე გადმოცემდნენ აი ამ ამბებს და ჩვენ ვიყავით მაგ დროს ხელისუფლების გვერდით იმიტომ რომ ხელისუფლების დამხობა გამოიწવდა საქართველოსში თუმცა ნაცების დაბრუნებას და მე ვერ გავიგე რად რა დავაშავეთ ასეთი ვიბზოლეთ 2012 წლამდე აწევი ძინა ამდენ ჩაგურეცხეთ მოკალაცთით მოისვით ყველა ნაციონალი ქუერც და კიდე ჩვენ გვებძი და ხმაც აღარამოვიღო და აღარც გავაპროტესტო ეს ყველაფერი და არ თქვა არაფერი ვიღაცა მეუნება რომ აიცი აიგენი არაფერი აუ თუ არ არის შუაში მაშინ გამოიძიონ ეგ rato arijiebene ერთ კიდე ათასჯერ მეთქვია და ეხლა შემეორეფ რა აი რა კაი შედარებაა და ემიტო ეხლა აი შევა ისა, რა ქვია, კაცი მეთქი რა. ცოლ შეუსწრებს სხვა კაცთან და ის ცოლი დაუწებს. კაი, ეხლა არ დაიწყო თვითონ გალატოფო და ბიჭო, სხვა კაცთან წევხარდა, აბა რა დავიდო და ეხლა ცეი არის ეს სიტუაცია, ეხლა რა ვთქვა, აბა ვერ გავიგე. აგენ პკიცებულებები მოგიტანე. და ვიდეოთი გადაღებული არის სათავავთავო კამერებით რაც ხდებოდა და ratoar რეაგირებ, ماشي თუ კი არაფერ შუაში არ ახა. არ ვიცი, არ ვიცი მე კიდევ ერთხევი მეორე, ბეღლა ამ თემას მე რო არ შევხვებოდი და პირდაპირ პოლიტიკურ საკითხებში გადავსულიყავი, ძალიან უცნაური იქნებოდა. აა და არალოგიკური, იმიტომ რომ არ ვიცი არ შეიძლება, მეგობრებო, ასე გაგძელდეს. არ შეიძლება, ჩვენც ადამიანები ვართ და სამწუხაროდ ამ ქვეყანაში ჩვენ ვითვლებით, აი კონსერვატიული ფლანგი მეორე ხარისხოვან ადამიანებად. კაი ეს დაგიჟარია პაპრეზიდენტმა გუშინდრო წინ რომ იყვია ჟურნალისტები, ეგ აი ნაციონალია, მაგრამ თავრობა რო იყვებს ახალწელზე და იმებზე, ჩვენ რატო არ გვეძახით, მაინც ჩვენ არ ვარ ჯურნალისტები და ადამიანები? ამ სიტყვაზე ეს სამთავრობო არხებიზე რო ვიღაცები გამოვყავთ, ჩვენ არა ვართ ადამიანები, ჩვენ არ გვეკუთვნის იქ პოზიციის დაფიქსირება? ისევე როგორც ეხლა რაღაცა მიდგომები რო არის სამართლებრივი ჩვენა, ჩვენ არ ვართ ადამიანები. ჩვენ არ ვიბძოლი ამ ქვეყნისთვის? რატო არის ესეთი განსხვავებული დამოკიდებულება მაინტერესებს. არ ვიცი, ვერ გავიგე, მე მინდა რომ ამ საკითხზე თქვენც გეკითხებოდათ ასე რომ ბატონო დიტო და ბატონ ტრიស្თან, იმიტომ რომ ორივე სათამიანით იგივე მდგომარეობაში არი. ორივე ადამიანი სამართალს ეძებს. ეს კაცი თელი ტრის, ბატონი ტრიស្ტანი, თელი ცხოვრება შეესწირა საქართველოს. ყველა ომში მონაწილეობა აქვს მიღებული და დღეს ეროვნული არმიის მიღმა არის დარჩენილი ჩარეცხილია დატო ამ კაც ამ იმ ხელა გამოცდილება არ აქვს რომ ერონულ არმიაში იმსახუროს და თავისოთ და მოახბარო ეს კაცი კიდე ათასჯერ ითქვა რომ თავის ესე იგი სიმართლეს ეძებს და არ ვიცი, მაგრამ ესე ყოფილა ამ ქვეყანაში აწყობილი. ელისტრაკო კილაძის ნიფხავი უნდა იყოს გამოკროლი ალბათ საქართველოს ეროვნული დროშის მაგვრად, იმიტომ რომ მე არ ვიცი, ესეთი უღირსebo როგორ უნდა იყოს ადამიანი, თავზე გამხობდა ყველა ფერს, სოსგიგინებდა, მამას, მამას გიგინებდა, შვილებს გიგინებდა და კიდე ესქალირო, اكيد имаშובה, გმოძღავს, საცალიკანოშტრო მოვიდა და მილიონები როიშოვა. ეს უბრალოდ ყოფს დაფასებული და ჩვენ უნდა ვიყო ჩარეცხილი თურმე.